ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ 2021 წლის ივნისში ეკონომიკის ზრდის წინასწარი მაჩვენებელი შეაფასა. მინისტრის განცხადებით მნიშვნელოვანია, რომ ეკონომიკური ზრდა თითქმის ყველა დარგშია. მისი თქმით, განსაკუთრებით გამოირჩევა გადამამუშავებელი მრეწველობა, საბანკო და საფინანსო სექტორი, სასტუმრო და სხვა განთავსების ობიექტები, მშენებლობა და ვაჭრობა. როგორც ნათია თურნავამ განაცხადა, არსებობს მოლოდინი, რომ წელი 7.7%-იანი ეკონომიკური ზრდით დასრულდება. ეკონომიკის ზრდის დაანონსებულ მაჩვენებელს ახალგაზრდა ეკონომისტთა ასოციაცია შეაფასებენ. ლევან ოყრეშიძის თქმით, დადებითი პროგნოზის შენარჩუნება ევით ვითარების წარმატებულ მართვაზია დამოკიდებული. ის და რომელიც ჩვენ ქონდა აპრილსა და მაისში მოგეხსენებათ, ორნიშნაი ყო და საკმაოდ დიდი მაჩვენებლები იყო, განპირობებული იყო ერთჯერადი ფაქტორებით. ამ ზაფხულში ამ ორნიშნა ტემპის ეკონომიკის დისტემპის დაჭერა რთულად წარმოსადგენია, თუმცა ზოგადად დადებითი ტენდენცია ეკონომიკაში ნარჩუნდება და იმედი გვაქვს, რომ 8%-ამდე ეკონომიკური ზრდა იქნება. რაც არ არის ცუდი, მოგეხსენებათ, რომ ეს 20 წელს, პანდემიურ წელს, ჩვენი ეკონომიკა 6%-ზე ოდნა მეტით შემცირდა. თუ კი 8%-იან ზრდას მივახცევთ, ეს იმას ნიშნავს, რომ ის დაცემა, რომელიც 20 წელს იყო, სრულად იქნება ნიველირებული.